გამარჯობა, დღეს ჩვენ თამაშობთ War Dice ჩემს მეგობართან Blue Games-თან. Და მოდით დავიწყოთ უკვე. დავიწყოთ. მე ახლა მზად. მინდა გითხრათ, რომ კი თამაში ახსო ფულო ძალიან. Let's do this. Why we try to fix them? Analogy, and we twist. Analogy, we are. I bomb it. Let's go. Let's go. Tag. At the match, I'll show you. Ready? Go. I tell you. I should. What do you have? Ready, go. Falling blocks. Ready, go. I see what they're doing. Hop, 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 hop,
ესე დაინახე დამეცი დამეცო აი 54 ready go Boide. Samos da tetomati, samos da ori, leva revanche zgrua. Tupina mogin. Ek shlo mi ke ekimen. Ბიჭო, როგორ იყოთ ეჯი ხტუნაობაზე კი არა, უნდა იმოძრაო, გაიგე? აა, პროსტო უნდა ვიბინო და ნაკლებ. აკეთე თუნდა ვიბინო, ხტუნაობა, ხტუნაობა არ გიქნის. ჩახტა ვიდა. არა, ამ ჯერ შეძა ოკე. აი. Color craze. აი, ხომ და. Ready? Go. ჩემიო, ყველაფერი ჩემიო. Falling blocks. Yes. Oh, you get it. Bomb tag. I'm not going to be able to do it. There is no easy way to put it. Oh, Nikatsi Reda, Masobashi.
დავდება ანუ დისკრიპშნში კომენტარებში მის ჩანელს და გადაიდეთ და subscribe-ით თქვენს. თუ გინდათ კიდე რომ გადავიღო მოგწერეთ. რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტი subscribe-ი ექნება არც და რაც უფრო მეტი like-ი ვიდეოს, მით უფრო მეც გადავიღებ. მე მგონი სახსო იყო წინა წელს ფლეიტი და ახლა კარგი კარგი ორი გემშვიდობით. გემშვიდობით.